გამარჯობა, მე ბაბი ვარ. ძალიან მიყვარს მუსიკის მოსმენა, ზეინობა და სასრიალოზე სრიალი. მე ვერ ვხედავ, უსინათლო ვარ. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, ექიმთან მივდივარ. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის სტატუსის მისაღებად. თუ არ იცი ეს რას ნიშნავს, არა უშავს. თავიდან არც მე ვიცოდი. შემდეგ მამა მამიხსნა, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი არის ადამიანი, რომელიც განსხვავდება სხვებისგან, მაგალითად იმით, რომ ვერ ხედავს, ან ვერ დადის, ან უჭერს ამბების დამახსოვრება. ზოგჯერ ამ ადამიანს თამაშისას, სწავლისას, ჩაცმისას, დაბანისას ან სხვა საქმიანობებისას სირთულეები ექმნება. მამიკომ მითხრა, რომ ხშირად ეს გარემოს ბრალია. მაგალითად, თუ ადამიანი ვერ დადის, როგორ უნდა მოხდეს მეხუთე სართულზე, როცა სახლს ლიფტი არ აქვს? დედიკომ კი ამიხსნა, რომ სირთულეები ხანდახან სხვა ადამიანების დამოკიდებულებების გამოც იქმნება. მაგალითად, ზოგს გონია, რომ თუ ბავშვი ეტლით სარგებლობს, მას არ შეუძლია სხვებთან ერთად თამაში. ეს კი სულაც არ არის მართალი. ალბათ გაგიჩნდა შეკითხვა, რაში სჭირდება ადამიანს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის სტატუსი. საქმე ისაა, რომ ეს სტატუსი მას ეხმარება მიიღოს ის მხარდაჭერა, რომელიც მისთვის აუცილებელია. მაგალითად, მე რომ სკოლაში სხვისი დახმარების გარეშე გადაადგილება შევძლო, ამისთვის კლასებს შორის სპეციალური ბილიკი და ხელჯოხი მჭირდება. სტატუსი რომ მექნება, ხელჯოხს მივიღებ. სკოლა კი ბილიკს მომიწყობს. ზუსტად ამიტომ მიხარია დღეს ექიმთან წასვლა. ალბათ ისიც და გაინტერესებს, რა მოხდება ექიმის კაბინეტში. ექიმი ჩემს სამედიცინო საფუთებს დაათვალიერებს და გამომკითხავს ყოველდღიური საქმიანობების შესახებ. მაგალითად, რისი კეთება მახალისებს, რა მიყვარს, რა გამომდის კარგად და რაში მჭირდება დახმარება. ამის შემდეგ სხვა სპეციალისტებსაც შევხვდები. მოგვიანებით კი სპეციალისტების მთელი გუნდი და მე და ჩემი მშობლები ერთად მოვიფიქრებთ, რა არის საუკეთესო გზა ჩემს მხარდასაჭერად. გახსოვდეს, რომ ჩვენ ყველანი განსხვავებულები ვართ. ზოგს მეტად გჭირდება დახმარება, ზოგსაც ნაკლებად. ყველას, ვისაც შენ გარშემო მხარდაჭერა ჭირდება, შეგიძლია ჩემზე მოუყვე, რომ ეს ყველაფერი მათაც გაიგონ და მიიღონ საჭირო მხარდაჭერა.